ინფოცხრის ჟურნალისტ მეკატერინე დურგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებული მედია ჯგუფის წევრების მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც ითხოვეს, მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს, გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიაც. İnfoçrış jurnalistma Ekaterine Duglazem Zestaponis prokuraturaşı saçıvarı şeytana. Jurnalistma medyaj gupist evrebis mkhridan psikologi uri terörist da jurnalistur sakmiyano başı xeliş şeşlis paktebis gamuziyeba moitxova. Gadmo çirden daha xabit xuti operatori da ori jurnalisti iqo pirvel şemtxovaşı. Da arts gamçnobian ise miçovdnen samsakhurebri pirat kitxvebs. Es qolaperi iseti formit xteboda roqo zalyan gamaghizianebeli. Minda ro damnashavebi da isajon ro es agar gadmeorde sam kveqanashi meoret. Saxezia sisqis samartlis kodeksis 154 mukhlis meore natsilit გათვალისწინებული ქმედება კერძო ჟურნალისტური საქმიანობის ხელის შეშლა ძალადობით და სამსახურეო მდგომარეობის გამოყენებით. ეკატერინე დუგლაძეს ერთი კვირის განმავლობაში მედია კლუბის 10-მდე წარმომადგენელი უკან დახვდა, შეურაცხმყოფელ კითხვებს უსვამდა და მუშაობის საშუალებას არაძლევდა. ფიქრობ ამ საკითხით აუცილებლად უნდა დაინტერესდნენ საგამოძიებო ორგანოები და ობიექტურმა გამოძიებამ უნდა დაადგინოს თუ რომელი დანაშაულის ნიშნებს ჰქონდა ადგილი. საქართველოში ყველა ინსტანციას მოვიულით და შემდეგ შევხედოთ. İmedi maksrom, საქართველოში ამ დროისათვის გაცილებით უფრო დემოკრატიული და გაცილებით უფრო, როგორ ვიცით, ჯანსაღი გარემო იქნება. ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს თავმჯდომარე ზვიათქორიძე ეკატერინე დუგლაძის დევნას ანომალიას უწოდებს და სამართალდამცავ ორგანოებს ამ ფაქტით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. Ეს უკვე არის სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნორმების შემცველი, ეს არის ჟურნალისტისთვის ხელის შემშლელი ქმედება. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის, ზემოსვანეთისა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრებმა განცხადებით საქართველოს პროკურატურას საქმის ძიების დაუყოვნებლივ დაწყების მოთხოვნით რამდენიმე დღის წინ მიმართეს.